ეთერში ვარ? კი. მოგესალმებით. ეხლა წარმოგიდგენთ ყველას. ჩვენ ვართ ახლა კატანის სათამაშოდ მოსულები. ერთი თვეა რაც დავდივართ აქ. ეს არის ძალიან საინტერესო ეკონომიკური სტრატეგიული თამაში. ყველა თამაში არის განსხვავებული, ანუ იდენტური და ისე რომ ორი თამაში ერთნაირი იყოს, რაც ესე არ არის, ანუ არ ყოფილა ჯერ. გასყიდულობ. არა, დავყარე. დვალი მომეცე რა. ისევ დვალი. ერთი თვის წინ სულ 4-5 ადამიანი შევიკრიბეთ რომ გვეთამაშა და მერე ასე გავრცელდა ჩვენ მეგობრებს შორის. ძალიან საინტერესოა, აზარტული. აგერ ხალხს სამი დღე ვითამაშე და ლომკები ქონდათ. იასე გაგიცეს. ლომკები ქონდა. ფრიად საპასუხისმგებლო როლი მაქვს მე ვარ ბანკირი და ვემსახურები 5 კაცს. დაძაბული ორთაბრძოლა მიდის, რო ვთქვა, იმაზე მეტად დაძაბული, ვიდრე წინა თამაში. Man, we gon' get it done. ეხლა უკვე ჩემპიონატებს ვატარებთ, ეს არის დეკემბრის ჩემპიონატი, იგივე კატანის კლუბის დეკემბრის თასი. მეორე ჩემპიონატია, პირველთან შედარებით უფრო ბევრი მონაწილე იღებს მონაწილეობას და ასევე შეიძლება ითქვას, რომ ვითარდებით ნელ-ნელა. სამომავლოდ ძალიან საინტერესო გეგმები დავსახეთ კლუბის და ამ ყველაფრის გაფართოების, ახალი თამაშების შემატების და მომავალში რა ვიცი, აგერ გამარჯვებულები წავართ კანადაში. ჩემპიონატზე.